მიგრაციის საკითხთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრი ვიდეო მიმართვას ავრცელებს და მიგრაციის თემაზე გარკვეულ სპეკულაციებსაც პასუხობს. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ევროპაში მიმდინარე პროცესების ფონზე მიგრაციისა და მიგრაციული პოლიტიკის შესახებ ინფორმაციის გაზიარება მნიშვნელოვანია. მაკუნა აბულაძე გვეტყვის კონკრეტულ დეტალებს. იმ ფონზე, როდესაც მიგრაცია თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთი გამოწვევაა, საქართველოც არ არის გამონაკლისი, თუმცა ხელისუფლების პოლიტიკა ამ მიმართულებით გაცხადებულია, ჩვენი ქვეყანა მოქმედებს საკუთარი ხალხის და ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. მიგრაციის თემაზე ხშირად პოლიტიკოსებისგან სპეკულაციებიც მოგვისმენია, რაც ბუნებრივია რეალურ სურათს ვერ აღწერს, ამიტომ პრემიერ-მინისტრი დეტალურად და ციფრებით პასუხობს ყველა ობიექტურად დაინტერესებულ პირს. 257,000 უცხოელი ცხოვრობს დღეს საქართველოში არალეგალი მიგრანტების ჩათვლით, რაც მოსახლეობის 6.6%-ია. აქედან 70%-ს შეადგენს პოსტსაბჭოთა და ევროკავშირის ქვეყნების, ამერიკის შეერთებული შტატების და ისრაელის მოქალაქეები. რაც შეეხება საქართველოში მცხოვრები უცხოელების 7.4% შეადგენს თურქები, ხოლო 4%-ამდე ირანელები. შესაბამისად სპეკულაციები ამ ხრივაც ისმის ხოლმე და ამიტომ ამ ორი ქვეყნის ჯამური წილი 0.7%-ია. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ხშირად ხდება ხოლმე, მაგალითად რადიკალური ოპოზიციის წევრების მხრიდან აპელირება, ეს ეხება ეგრეთ წოდებულ არაბიზაციას, ამიტომ საინტერესოა ციფრები ამ მიმართულებითაც და დღეს პრემიერ-მინისტრისგან მოვისმინეთ, რომ არაბთა გაერთიანებული საამიროებისგან, საუდის არაბეთისგან თუ ქუვეითისგან პრაქტიკულად ქვეყანაში მიგრანტები არ ყავს. თუმცა, რა თქმა უნდა, როგორც მთავრობის მეთაური ამბობს, დასახვეწი და ნაბიჯები, რომელიც ამ მიმართულებით უნდა გადაიდგას, კიდევ ბევრია, თუმცა კონკრეტული ქმედებები უკვე გაკეთებულია და ხელშესახების შედეგებიც მიღებული. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის გაძლიერება ხდება და ციფრები ამბობს იმასაც, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ამ დეპარტამენტის მხრიდან იმაზე მეტი უცხოელია გაძევებული ქვეყნიდან, ვიდრე ეს ბოლო 10 წლის განმავლობაში მოხდა. კი ასევე წესრიგდება საკანონმდებლო ბაზაც და მაგალითად 1 მარტიდან მნიშვნელოვნად იზღუდება შრომითი საქმიანობა უცხოელებისთვის. მიგრაცია არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ქართულ საზოგადოებას განსაკუთრებულად აწუხებს. ევროპაში მიმდინარე პროცესების ფონზე საზოგადოების წუხილი და ამ საკითხით დაინტერესება არათუ საფუძველს მოკლებული, არამედ პირიქით მხოლოდ მისასალმებელია. ბუნებრივია, თითოეული პატრიოტი ქართული სურვილია საქართველომ თავისი ეროვნული და რელიგიური იდენტობა მყარად დაიცვას და შეინარჩუნოს. ამდენად, მიგრაციისა და მიგრაციული პოლიტიკის შესახებ საზოგადოებისთვის ინფორმაციის გაზიარება აუცილებლად მიმაჩნია. მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პირველადი მონაცემების თანახმად, საქართველოს მოსახლეობა 3,914,000 შეადგენს, საიდანაც უცხოელი მაქსიმუმ 257,000, ანუ მოსახლეობის 6.6%-ია. დაზუსტებისთვის ამაში შედის ყველა უცხოელი საქართველოში არალეგალურად მყოფი მიგრანტების ჩათვლით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური დაზუსტებულ მონაცემებს რამდენიმე თვეში გამოაქვეყნებს. თუმცა მანამდე საქართველოში მცხოვრები უცხოელების სავარაუდო რაოდენობა საზღვრის კვეთის მონაცემების მიხედვით შეგვიძლია დავადგინოთ. ამ მონაცემების თანახმად, საქართველოში მყოფი უცხოელების დაახლოებით 70%, ანუ 180,000 ადამიანი, პოსტსაბჭოთა და ევროკავშირის ქვეყნების, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის მოქალაქეები არიან. აქედან სულ მცირე 40,000 ადამიანი საქართველოს ყოფილი მოქალაქე ან და ქართული გვარის მქონეა. საქართველოში მცხოვრები უცხოელების 7.4%-ს თურქები, ხოლო 3.7%-ს ირანელები შეადგენენ. ანუ გავრცელებული სპეკულაციების წინააღმდეგ რეგიონის ამ ორი ქვეყნის ჯამური წილი საქართველოს მოსახლეობაში 0.7%-ია. ისეთი ქვეყნებიდან, როგორიცაა არაბთა გაერთიანებული საემიროები, საუდის არაბეთი და ქუვეითი, მიგრანტები პრაქტიკულად საერთოდ არ ყავს. რაც სპეკულაციებით დაკავებული პოლიტიკოსებისგან განსხვავებით, საქმეში ჩახედული ადამიანისთვის სულაც არ უნდა იყოს გასაკვირი. საქართველოში სწავლობს 37,000 უცხოელი სტუდენტი, რომელთა უმრავლესობა ინდოეთის მოქალაქეები არიან. სტუდენტების 7% არიან იორდანიიდან, 6% ისრაელიდან, 5% სუდანიდან, ხოლო 3% პაკისტანიდან, დიდი ბრიტანეთიდან და ეგვიპტიდან. ერთი უცხოელი სტუდენტი სწავლის გადასახადის სახით წელიწადში საშუალოდ 15,500 ლარს იხდის და ქვეყანაში დამატებით 16,300 ლარს ხარჯავს. მთლიანობაში უცხოელი სტუდენტების წვლილი საქართველოს ეკონომიკაში 1,200,000,000 ლარია, რაც ნიშნავს, რომ მათ ხარჯზე საქართველოს ბიუჯეტში წელიწადში დაახლოებით 300 მილიონი ლარი შედის. გარდა ამისა, მათ ხარჯზე საქართველოში 10,000-ზე მეტი სამუშაო ადგილია შექმნილი. შესაბამისად, უცხოელი სტუდენტების პროგრამების გაუქმებით საქართველოს ეკონომიკას, ბიუჯეტს და დასაქმების მაჩვენებელს მნიშვნელოვანი დანაკლისი შეექმნებოდა. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ სტუდენტები ქვეყანას დიპლომის აღებისთანავე ტოვებენ, შესაბამისად ისინი საქართველოს დემოგრაფიული სურათისთვის არავითარ რისკს არ ქმნიან. მიუხედავად იმისა, რომ საქმე ისე არაა, როგორც ამას ზოგიერთი პოლიტიკოსი ამტკიცებს, მიგრაციის მიმართულებით ბევრი რამაა დასახვეწი და გასაუმჯობესებელი. პირველ რიგში ვაძლიერებ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტს, რომელმაც გასული ერთი წლის განმავლობაში იმაზე მეტი არალეგალი მიგრანტი გააძევა, ვიდრე ჯამურად გასული 10 წლის განმავლობაში. დეპარტამენტის გაძლიერება საშუალებას მოგცემს ქვეყანა რამდენიმე წელიწადში სრულად გავათავისუფლოთ არალეგალი მიგრანტებისგან, რომელთა რაოდენობა დღეს 20,000-ზე მეტ შეადგენს. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, საქართველოში უცხოელების შრომითი საქმიანობა 1 მარტიდან კანონით მნიშვნელოვნად შეიზღუდება, რაც შესაძლებლობას მოგცემს როგორც ქვეყნის ეკონომიკის, ისე ჩვენი მოქალაქეების ინტერესები სათანადოდ დავიცვათ. მთავრობა ამ კანონის ეფექტიან აღსრულებაზე სრულ პასუხისმგებლობას იღებს. აქვე შეგახსენებთ, რომ 2017 წელს სწორედ ჩვენმა ხელისუფლებამ შეიტანა საქართველოს კონსტიტუციაში შესწორება, რომლითაც უცხოელებზე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისება აიკრძალა. საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის დაცვა და შენარჩუნება ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანაა, რისთვისაც საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს. პრიორიტეტი ეროვნული. ხელისუფლების პოლიტიკა გაცხადებულია, როგორც პრემიერ-მინისტრმა მიმართვაშიც არაერთხელ აღნიშნა, მთავარი პრიორიტეტი ეროვნული ინტერესების დაცვაა. პირდაპირ ეთერში მაკუნა აბულაძე საუბრობდა.